მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ აქ მობრძანებისათვის. მინდა გითხრათ, რომ თქვენს მიერ შეძენილი ბილეთების ფულით ჩვენ ვიყიდით სკამს და ხვალ დავდგავთ სპექტაკლს სკამი და მეფისტოფელი. იქამდე კი მინდა გითხრათ, რომ გუშინდელი სპექტაკლიდან შემოსული ფულით ჩვენ ვიყიდეთ მუზარადი, და ამიტომ დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ სპექტაკლს ცელქი რაინდი, ანუ სიყვარული და მანძილი. ანშლაგია? ანშლაგი? ხო. ანშლაგია, კი, 7-ვე აქ არის. 7-ვე. მინდა გაგაფრთხილოთ, რომ გამორთოთ მობილური ტელეფონები, ან ანახოთ მაინც ჩვენს მსახიობებს თუ როგორებია ისინი. თუ ვინმეს გაქვთ ზარად დაყენებული ბეთჰოვენის მეხუთე სიმფონია, არ გამორთოთ ტელეფონი, ჩართეთ თქვენი ზარი იმ დროს, როდესაც სერ უილიამი ტირილს დაიწყებს. შესვენებაზე თქვენ შეგიძლიათ გაბრძანდეთ ბუფეტში და მიირთვათ თუ რამე გაქვთ სახლიდან წამოღებული. მოკლედ დიდი მადლობა, ახლა კი შეგიძლიათ დატკბეთ სპექტაკლით ცელქი რაინდი, ანუ სიყვარული და მანძილი. საღამოს ჟამი მოახლოვდა, ჩემი ლედი ჯულიეტა. ის კი არ ჩანს. იქნებ რაიმე ხიფათს გადაეყარა. ოხ, რატომ მანერვიულებ ჩემო მშვენიერო ლედი? სადა ხართ? შემოდი. ჯულიეტა! ო უილიამ! ო ჯულიეტა! ო უილიამ! ო ჯულიეტა! ო ჯულიეტა! გეყოფა ჯულიეტა! საკმარისია. როგორ მიყვარხართ მშვენიერო ლედი, როგორ მანერვიულეთ? ო სერ უილიამ! არადა მე თქვენი სიყვარულისთვის ყველაფერზე მზადა ვარ. ამ სიყვარულის ნიშნად მე თქვენ ბეჭედი მოგართვით. ო, დიდი მადლობა. მიიღეთ ეს ბეჭედი ნიშნად ჩემი სიყვარულისა. ღმერთო ჩემო! ღმერთო ჩემო, რა ლამაზია მადლობ სერ უილიამ. სად არის ჯულიეტა? როგორ გეკადრება ჩემო ჯულიეტა? სად არის ჯულიეტა? გამატარდე. სად არის ჯულიეტა? ჯულიეტა! ამაღამ ერთად წავიდეთ. აი სად მიმალები? სერ უილიამ! ბაროტო სედრიკ! ავსულო! გამარჯი! შეიპყარით! ხელი გამიშვით! ხელი გამიშვით! შენ ჩემთან გამოდი ჯულიეტა! ჩემთან გამოდი ჯულიეტა! გამიშვით ხელი! ო ჯულიეტა! შემოერთგულო მსახურო რიჩმონდ! სადა ხარ? რიჩმონდ! ო აქა ვარ! აქა ვარ! შემომბრძანებელო! დაგვიანე რიჩმონდ! რატომ? ყვავილები უკვე გვიანა აბოროტმა არტურმა ჯულიეტა მომტაცა! რას ამბობ უილიამ? ეს ხომ თქვენიც ბედაურია? ოხ, ჩემი ერთგული რაში? რას მიბრძანებთ? ლედი გაიწათეს? ქუდი მომიტანე! ქუდი რიჩმონდ! თქვენი ქუდი აქ არის. აი თქვენი ქუდი. წინ დავამარცხოთ ბოროტი სედრიკი! დავამარცხოთ! ეს ქუდი არ მინდა! რიჩმონდ მუზარადი მომიტანე! მუზარადი! იჩქარე რიჩმონდ! მუზარადი! აი თქვენი მუზარადი. რიჩმონდ! გამაგდი! წინ სისხლის მღვრელი ბრძოლა გვერის ბოროტ სედრიკთან! დავამარცხოთ და დავიბრუნოთ ჩემი სიყვარული ლედი ჯულიეტა! დავამარცხოთ! უილიამ, რო იცოდეთ რა სასტიკია ეს მუხალათი წუთისობელი, რა იქნებოდა რაინდის ცხოვრება სიყვარულის გარეშე! ო ღმერთო, რა სად მიდიხარ ბიჭო? სად მიდიხარ? ბიჭო, 2 საათზე გამოასვენებენ და დავკარგავ, იმიტომ 2 საათზე რო არ მივიდე. გამოასვენებენ 2 საათზე და. მომყევით ჩემო ერთგულო მეომრებო! მზადა ხართ, რათა დავამარცხოთ ბოროტი სედრიკი და მისი ბოროტებით სავსე ციხესიმაგრე დავანგრიოთ! მზადა ვართ, სერ ვილიამ! სერ ვილიამ, მზადა ვართ! წინ, სერ ვილიამ, წინ! მომყევით ჩემო ერთგულო რაინდნო! შეჩერდით მეგობრებო! წინ უღრანი ტყეა! 1000 ფათერაკით სავსე! 1000 ავაზაკით სავსე ტყე! მაგრამ წინ მეგობრებო, ჩვენ ამ ტყეს არ შევშინდებით! ოხ, ეს სხეული შერვუდი! მართლაც გაუვალი ტყეა! ნაპირი არ უჩანს! მომყევით მეგობრებო! აი! გამოჩნდა ბოროტი სედრიკის სასახლე! დუ. ბოროტო სედრიკ! კარიბჭე გააღე და გამოვშვი ლედი ჯულიეტა, ვიდრე ცოცხალი ხარ. თუ არ გსურს დღესვე დაგივნელდეს მზე. ვაი, მანდ ვინ მასულ ხარ შეუბადრუკო შენა? ჩემი მკვიდრება რომელმა დაარღვიე? ეს მე ვარ, უილიამი, შენი სიკვდილის მომასწავებელი. ეხლავე ნებით გამოუშვი ლედი ჯულიეტა, თუ არ გსურს სიცოცხლეს გამოეთხოვო. აი, მსახურნო ამას ვაჩვენოთ სეირი, გაუმასპინძლდეთ ამას. აა, მეგობრებო, უკან გაიწიეთ! ბოროტი სედრიკი მდუღარე კომპოტს გვასხავს! ჩვენთან ეს ხუმრობა არ გაგივა ბოროტო სედრიკ! ეხლავე ჩამოდი და რაინდული ბრძოლით, ორთა ბრძოლით გადავწყვიტოთ ლედი ჯულიეტას ბედი. ჩამოვალ! ჩამოვალ და სულ უნდა დამთხოვინე! უხ! უხ! ბოროტო სედრიკ! სერ უილიამ! ხმალი იშიშვლე! ოხ! ვაიმე, ხმალი დავკარგე. ხმალი დავკარგე, ვაიმე, სად არის? აი, ჩემი ხმალი. უიმე, სად ჩემარა? ხმალი ჩაერჭო. დამჭერი ბოროტო სედრიკ. უბრალოდ სისხლი გამოგივიდა, სერ უილიამ. სისხლი? როგორ მეშინია სისხლის ბოროტო სედრიკ? რათ? ბრძოლა გარაგძე! ვაიმე! ვაი! ვაიმე! მზე! ბოროტო სედრიკ! ჩემო ჯულიეტა! ჩემო უილიამ! ო ჯულიეტა! ო უილიამ! ო ჯულიეტა! ო უილიამ! ო ჯულიეტა! ო გეყოფა ხალხი ამას. მე თქვენ მიყვარხართ ჯულიეტა. თქვენ სამუდამოდ ჩემი გახდებით.